დედაკაცო, მოელი. როგორია, ჰა? ეს რამხელა ავზი გიყიდია, კაცო? დიდია, მა. წინასწარ ვიყიდე, თორე მემრე ვიღაც დააცრეფ ამის ყიდვას, ჰა. წამო, შენ პური მაჭამი. ნამდვილად კარგი ავზია. ხო. ჩაიბოღმებიან მეზობლები. მაინც საიდან მაიტანე ან რამიეც აღარ იტყვი? არ დამიჯერებ, რო გითხრა. პირდაპირ ნოვასაწარმოდან წამოვიღე. ფასიც იაფი დამიჩნდა. ჭამე, კარგად გივაჭრია. შენა, ეხლა ყველა ეგეთ ავზებს ყიდულობს, კაცო. ხო, თანაც მექსიკური ნედლეულით არის დამზადებული. დე მეხიკო რა. კაცო, არც გემო აქვს, არც ნალექი კეთებს. თან კიდენა, კაცო, იყიდე რა მოტელაც გინდა. მაშა? მე მგონი ავზი გატეხა. ნე. ვაიმე. გაუ! ამაი რა გატეხას, კაცო? ნოვასია. ნოვა, იყიდე პირველისგან.